Ძალიან მნიშვნელოვანია რომ შეგა უშრომის საბჭოს ხდომა. Ჩვენ სწორედ პრემიერის დავალებით გავაცანეთ საქართველოს პრეზიდენტს თუ რანაბიჯები გადაიდგა და დღეიდან სამიტამდე რანაბიჯები გადაიდგება საქართველოს მთავრობის მიერ. Rom ეს სამიტი იყოს წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის. Ძალიან დეტალურად იქნა განხილული ის პაკეტი შემოთავაზების, რომელშიც თავდაცვის სამინისტრო იღებდა მონაწილეობას ნატოს ექსპერტებთან ერთად. Იმ კვირაში უკვე დაიწყება ნატოში მსვლელობა, სადაც ჩაერთვება ასევე ჩვენი დელეგაცია. Პრეზიდენტმა მოისმინა ყველა ეს ინფორმაცია, ვისაუბრეთ იმაზე თუ როგორ უნდა მოხერხდეს მომავალშიც ინფორმაციის სრული ერთგასვლა და მიწოდება ქვეყნის უმაღლესი უზერმაზარ მთავარ სარდლისთვის. Ასე რომ ეს შეხვედრა იყო ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მნიშვნელოვანი. Ამ შეხვედრაზე კონკრეტული გადაწყვეტილება არ იქნა მიღებული, არც იყო დაგეგმილი. Აქედან გამომდინარე აუცილებლობა პრემიერის დასწრების არ იყო. Მისი დავალებით ჩვენ მინისტრებმა გავაცანით პრეზიდენტს ეს სამოქმედო გეგმა და მე ვიტყოდი რომ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ პრეზიდენტი იყოს სრულად ინფორმირებული ყველა იმ მიმართულებაზე, რასაც მთავრობა ახორციელებს საგარეო პოლიტიკური და უსაფრთხოების ძალისხმევის კუთხით. Იცით, რომ პრემიერი უძღვება მთლიანად მთავრობის მუშაობას და ასევე ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა მიმართულებით ამ საგარეო პოლიტიკურ და შიდა პოლიტიკურ ძალისხმევას და ჩვენ ვაცნობებთ პრეზიდენტს მომავალშიც იმ ნაბიჯებზე, რაც იქნება დაგეგმილი.